ortona 790 დღეოდი ნარკოტიკული საშუალება გერაინი, რომელიც ევროპის დაინტერესდი მოიკლი ევროპაში არ მოღებულა იქთ. ეს ორტონა 790. მოგახსენებთ პატივცემულებო, ეს მოგახსენებთ, აქ დაფარული აფერი არა აშკარა. ეს არის ავღანური წარმოშობის ნარკოტიკი, რომელიც მეკუთვნებოდა თალიბანს. ამის გადატანა ხდებოდა ევროპის მიმართულებით და ამ თანხებით კიდე ხდებოდა ამ თალიბანის ამ პიროვნების დაახლოებით 400 მილიონი დოლარის. ეკნებ მითხრათ, ვინ არიან ეს ქურდები?